ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები საქართველოს რეგიონების მასშტაბით გრძელდება. ერთ-ერთი ასეთი გამართა ახალციხეში. მუსიკოსი გელა დონაძე უნდა შემოგვერთეს ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად ვისაუბრებთ. გელა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და დრო დაგვითმეთ. მოგესალმებით. მოდით მოგვიყევით იმ ემოციებზე, იმ განცდებზე, როგორ ხვდებიან ხალხი, რაზე საუბრობენ, რა არის მათი მთავარი მოტივი, როდესაც მოდიან, გარდა იმისა, რომ მუსიკის მოსმენა უნდათ. მოგესალმებით, უკვე აგერ ერთი თვე არის დაახლოებით, რაც საქართველოს მასშტაბით რეგიონებში, ქალაქებში იმართება კონცერტები და გვაქვს ძალიან დიდი პატივი. შევხვდით ჩვენ მსმენელს, ჩვენ ძვირფას საზოგადოებას, საიდანაც მოდის აუარებელი სითბო, ძალიან დიდი სიყვარული, რაღაცა განსაკუთრებული მუხტი. და აღსანიშნავი ის არის კიდევ, რომ ძალიან პატარა თაობიდან დაწყებული, დიდი თაობით დამთავრებული არის განსაკუთრებული ერთობა. ყველა ძალიან ბევრი მსმენელი ყოს და ფაქტიურად რასაც მღერით, ჩვენთან ერთად მღერიან და ჩვენთან ერთად ასრულებენ და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ამ ერთობით, აი რაღაცა ერთსულოვნება არის და აი ამ ერთობით, ერთი შემართებით არის მაქსიმალურად აი ხაზგასმა იმისა, რომ ყველას უნდა რომ მშვიდობიან, ერთიან და ძლიერ სახელმწიფოში ცხოვრობს ქართველი. თქვენ ერთიანდებით გარკვეული გზავნილების, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილების ირგვლივ ჩვენი ქვეყნისთვის. მოდით ამაზე ვისაუბროთ. აი როგორი საქართველოს მხარდასაჭერად გამოდიან ადამიანები აი ამ ღონისძიებებზე? სწორედ ამის აღნიშვნა მინდა, რომ გამოდიან სწორედ ისეთი საქართველოს, სადაც პირველ რიგში არის მშვიდობა, არის ერთიანობა, არის ერთსულოვნება, არის სიძლიერე და რა თქმა უნდა გამთლიანებული საქართველო. ჩვენ სწორედ აქედან მარტო ადგილობრივ მოსახლეობას არ ვეუბნებით ჩვენ სათქმელს. ჩვენი შემოქმედება არის მთელი ქვეყნის, მთელი ჩვენი საზოგადოების, ყველასი, როგორც ფარგლებს შიგნით, ასევე ფარგლებს გარეთ. სადაც არ უნდა გამოვიდეთ, რომელ რეგიონშიც არ უნდა ვთქვა ჩვენი სათქმელი, ვეუბნებით მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩვენს ქართველ თანამემამულებს, რომ ეს არის თქვენი და რა თქმა უნდა ერთობით, სიძლიერით, შემართებით, თავისი აი როგორ გითხრათ, მაქსიმალურად ერთად გვერდში დგომით უნდა მივაღწიოთ იმას, რომ მშვიდობიან ქვეყანაში ვიცხოვროთ ღირსებით და ღირსეულად და სწორედ აი ამიტომ მინდა, რომ ევროპაში, ევროპულ ოჯახში მოვხვდეთ, როგორც ჩვენი კულტურით, ჩვენი ხელოვნებით, ჩვენი პოლიფონით, ჩვენი მრავალხმიანობით, ჩვენი ცეკვით და ყველა იმ მიმართულებით, რომელიც ქანსდებს ჩვენს ერს ისტორიულად, ის ფასეულობები, რომ ევროპულ ოჯახში მოვხვდეთ აი ამ სიძლიერით და აი ასეთი ღირსეულად და სწორედ აი ამ შემართებით არის ჩვენი თანამემამულები, ამ შემართებით არიან და მადლობა მინდა მათ გადაუხადოთ და კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ჩვენი შემოქმედება ეკუთვნის საზოგადოებრივ თითოეულ წევრს და ყველასია ეს და აი ამ სიყვარული და ძალიან დიდ სითბოს გამოხატავენ. ანთებული თვალებით ხვდებიან ხოლმე და ეს არის ძალიან ხაზგასასმელი და ერთობაა, რაც ყველაზე მთავარია. ეხა ეს იგრძნობა ნამდვილად ყველა ღონისძიებაზე, რასაც ჩვენ ვადევნებთ თვალს, როგორი არის ადამიანების ემოცია. დღეს ის მომენტია, როდესაც არავის აქვს ფუფუნება, ასე ვთქვათ, გაემიჯნოს და არ მიიღოს მონაწილეობა იმ მნიშვნელოვან პროცესში, რომელიც ქვეყანაში ახლოვდება. მართლაც გადამწყვეტი არჩევნები. აი თქვენი დაკვირვებით, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ ყველამ გამოხატოს თავისი პოზიცია, თავისი მოქალაქეობრივი ვალი მოიხადოს? სწორედ ჩვენი იყოფნაც ამას ემსახურება, რომ ყველამ თავისი პოზიცია გამოხატოს და ყველა მივიდეს არჩევნებს და თავისი ნაბიჯი გადადგას. ყველას არ შეიძლება ეხა პასიურობა და ეხა ყველაზე მთავარი რაც არის ის საზოგადოების აზრით, სწორედ ამას მეტყველებს, რომ მაქსიმალურად უნდა ვიდგეთ ერის გვერდით, ქვეყნის, ეხა არის ქვეყნის გვერდი დგომა, ეს არის სახელმწიფოს გვერდში დგომა და შვიდობიანი ქვეყნის გვერდში დგომა და გვინდა, რომ ჩვენი თაობა, ჩვენი შვილების თაობა და ჩვენი მომავალი თაობა ცხოვრობდეს ღირსეულ, შვიდობიან, დამშვიდებულ, დალაგებულ და რა თქმა უნდა გამთლიანებულ ქვეყანაში და ეს არის ჩვენი მესიჯი და ჩვენი მიზანი და ჩვენ ამას თუ არ გავაკეთებთ, ეს ძალიან დიდი დანაშაულია. ეს უნდა ყველამ ერთხმად უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა აი ეს დიდი ბედნიერება და ჩვენ ეს ნაბიჯი უნდა გადავდგათ მომავალი თაობისთვის და მომავლისთვის, კიდევ და კიდევ, წინ და წინ, რა თქმა უნდა, ევროპულ ოჯახში ჩვენი ფასეულობებით და ჩვენი კულტურით, ჩვენი მრავალხმიანობით და ჩვენი პოლიფონიით და შევიდეთ. მადლობა გელა საინტერესო საუბრისთვის. მუსიკოსი გელა დონაძე საუბრობდა იმედი ლაივში.